მღვდელმთავარი ამიტომ უფლება ეძლეოდათ მათ ნებისმიერ გიმნაზიაში თუ იმაში ესწავლათ სემინარიაში. და ეს ხუთივე ობოლი ძმიშვილი გაზარდა ისიდორე კვიცარიძემ. თვითონ ისიდორე კვიცარიძე ზუსტად მე არ ვიცი პეტერბურგში ჰქონდა დამთავრებული რა იყო, იგი ზუსტად არ ვიცი, მაგრამ იყო პრესის უფროსი, პრესა რა შედიოდა გინა წიგნის, წიგნების მაღაზია, რაც იყო, ქუთაისში იყო ისიდორეს ეს. ამ დროს ივერია ხო გამოდიოდა საქართველოში, მე მგონი ილია ჭავჭავაძის ის იყო, ხო, ივერია, ჰა? კი, კი. ხო, აქაც იყო და კიდე აქ იყო, როგორც გამიგია ჩემი მამამთილიდან, ჟურნალი ტყემსი, რომელიც გამოდიოდა ალექსანდრე ყაზბეგის დის საშუალებით. რა ერქვა ახლა იმ ქალს და იგი მე აღარ ვიცი ახლა მაგ ვიცი რომ იგი იყო რედაქტორი და მისი ქმარი იყო დეკანოზი ღამბაშიძე და სახელი არ მახსოვს დიმიტრი ერქვა მონი არ ვიცი ზუსტად. ეს თქვენ რომ მეუბნებოდით, აი კონსტანტინე კვიცარიძე ეს გადაწყვეტილი მივაგენი მაგ. ხო, მაგი იყო იგი, რა ქვია, რა ზახოდეთ იმას? ხერო არა, რო დახვრიტეს ბიჭები. იმი ხარდ რომ იუნკერი იყო. ხო, ხო, ის ვერ მეგონი ახლა იუნკერი. გამიხედე, მაგი მერე გავიგე, მე ეგენი კი არ ამხელდნენ, იმიტომ რომ ხო იცი, ძმა ერთი დაუჭირეს, ეს ბიზა გოდოუსახლეს, ჩემ მამამთილს. ხო. დიდი ზახა ჩემ მამამთილი იყო, მარტო ცოლშვილიანი, ხუთივე წევიდან ამ ქვეყნიდან რომ და ერთი დარჩა ჩვენთან ერთად რო ცხოვრობდა საფლავი ჩვენთან არის იმის. და რაჩენი საფლავი არ ვიცი წარწეთ. და ეს არის ფოტო, ხო, ეს გარდაცვლილი რო. ხო და მაგი და აგზალული ყოფილა ეს გარდაცვლილი რომ არის უწროს ყველაზე. ყოფილა მაშინ კიროვის პარკში. თბილისში მაგ. დღევანდელი ვერის ბაღი. დღევანდელი, არ ვიცი რა ქვია ახლა, შემთხვევით მე წინიზელი ვარ, მაშინ კიროვი გვიოდა და ახლა ვიცი. იმის გვერდზე რომ აა კაცო, ფილარმონიის გვერდზე. ვერის ბაღი, ხო. ხო, აი ფე ისანი. იქ ტარდებოდა სულმუდა ეს ისა, რა ქვია იმ ბურთ, კალათბურთე, ბურთი. მე რომ მომიყვეთ, ანუ ოჯახზე, ანუ ამ ძმებზე, სად დაიბადნენ, როგორი განათლება ჰქონდათ ქუთაისში, როგორ დამკვიდრდნენ, ანუ თქვენ როგორ ციცით განმოგვიყვეთ? აი მე ვიცი ძირითადად პოლიექტოსი. ხო და ისიდორესი მთლიანობაში არ ვიცი, იმიტომ არაფერი არ მაქვს მე. და ამგენმა როგორ ჩანს გაანადგურეს, იმიტომ რომ დაიჭირეს ამგენს ისინოდათ მე. აი მოგიყვებით, თუმცა პოლიექტოზე ვიცი. ეს არის ჩემი ქმრის ბაბუა, ეს პოლიექტო. და მის სახლში ვცხოვრობ ჩვენ. საიდან იყვნენ წარმოშობით ის როგორი? საიდან იყვნენ და აგერ სოფელ ოფურჩხეთიდან. წარმოშობით. იქ ცხოვრობდა პოლიექტო კვიცარიძის მამა ოდელი, რომელიც იყო ოფურჩხეთის ზარათისა და ჟონეთის მღვდელმთავარი გრიგოლი, გრიგოლ კვიცარიძე. და ამ გრიგოლ კვიცარიძეს ყოლია კიდე ხუთი ბიჭი. იმასაც გოგო არ ყოლია. მაგრამ აქედან მე ვიცი ჩემი მამათილის мама, ანუ პოლიექტო და მისი ძმა ისიდორე, რომელმაც გააგდელა ამ ბოშების გაზდა. იმიტომ რომ როდესაც ეს პოლიექტო და მისი ცოლი გარდაიცვალენ, ერთი ეს ცოლი გარდაიცვალა 9 წამში და ის პოლიექტო მიეცა იტოჩი, ესე იგი მეორე წელიწად 904-ში წელი აგერ წინში არის ეს პოლიექტოს ბიოგრაფია. გარდაიცვალა ეგენი დარჩენობლები, თადეოზი უფროსი, ეს იქნებოდა დაბადებული, ახლავე გეტყვი წინში ვაშემსოც მეთადე ზევენოსტოში იყო გიგნა ზემნა, ხო, წინში ვაშემსოც ვოსერდისაც ვაცმო, ახლა ეს მიახლოებით ვამბობ, მე აღარ დაბადების მოწმობა ხო არ აქვს. მერე მოდიოდა გიგლა კვიცარიძე, ჩემი მამამთილის ძმა, შემდეგი ეს იყო მას ერქვა ხო გიგლა, ანუ გრიგოლი ბაბუის სახელი ერქვა. ეს იყო დაბადებული ტიში ვაშიმსო დივინასტო გადუ. მერე მოდი შეი მამამთილი, ესე იგი თადეოზე იყო 14 წლის, გიგლა იყო 12 წლის, ჩემი მამამთილი იყო 10 წლის, რომელიც ტიში ვაშიმსო ზევერმოსტო ჩიტვერდომ გადუ რაჟენია. და მერე მოდიოდა მეოთხე
შიო ვიცარიძე, რომელიც 2 წლის ყოველ 2 წლის შემდეგ ის წიში ვასებსოთ დემონსტრაციაში ერთობ გადუდა, მერე არის ის კოტო უცროსი. იგი იყო 5 წლის დაწყალი ეგ. ასე დარჩენ ეს ობლანი ბოშებ. დარჩა ეს სახლი კარი. ახლა იმას ისიდორეს ქონდა თავის სახლიც ქონდა და თოლი წყავდა და ყველაფერი ვარ. საქმე იმაშია რომ ისიდორეს შვილი არ ყავდა. უშვილო იყო. დაიგე? და იმ ბიცოლამ ეს ყველაფერი ძალიან ცუდად გამოიყენა. იმიტომ რომ ეს ისიდორე დაიჭირეს არ ვიცი 33-ში, მე მგონი 33-ში. ზუსტად არ ვიცი. ხო და ეს მერე ყველაფერი თავი ესენი უკვე დამთავრებულები ჰქონდათ და ესენი იყვნენ უკვე დიდები ეს ბიჭები, მაგრამ მერე შეშინებული იყვნენ, ახლა ბიძა დაუჭირეს. მე ის გიგლა პროფესორი იყო ჯავახიშვილში მუშაობდა იქა ფილოსოფიის ფაკულტეტის დეკანი იყო, თვითონ რექტორიც იყო ერთხანს იქანა, ეს ყველაფერი არის იქ იმაში. ჯავახიშვილის იმაში, რა ქვია იმას, არქივში. გრიგოლ კვეთარიძეს ყველაფერი. ხო და ის მერე დაიჭირეს ის 37-ში და მერე ისარგებლა ამ ბიცოლამ იმითი, რომ ესე იგი ეგენი ხმას ვერ იღებდნენ და ქვედა სართული წაართვა. პატრონი არ იყო, ვერ იღებდნენ ეგენი ხმას. ჩემი დედამთილი მამამთილი ძიცქვე. მაგრამ ხალხი კი არ იყო, ჩემი მამამთილი იყო სამშენებლო ბანკის მმართველი. და თავზე ენგრეოდა მამამისი საშენებული სახლი. რო ეშინოდათ იმას, ჯამაგირის იგი და არაფერი არ იცოდნენ. დაპატიმრება რო ახსენეთ ისიდორესი, რაიმე, ანუ რა მიზეზი, რა დაემართა, ამაზე არ ლაპარაკობთ. არაფერი არ ვიცი. მოსულან და უყანიათ და არ ვიცი. ანუ როცა დააპატიმრეს ხათაშორი და აკამორჩილაძე, ხო იცი თქვენ? ტელევიზორში მოუკარი ყური, ტელევიზორს რას უყურებ? მე იმაში რადიოში მოუკარი ყური რაღაცას მაგით ხო წერს ამაზე. და ერთი ადგილი მოუკარი ყური იქანა ისიდორეზე რო ამბობდა. რო ისო მთელი ქუთაისის ისაო რა ქვიან წიგნების მაღაზიაო და იო მაგის იყო და რაღაცა ერთი ადგილია იქანა რაფერ ვეღარ დავიმახსოვრე ახლა მე რაფერ ეს ისინი მენშევიკები და ბოლშევიკები რო ებრძვიან ერთმანეთს და რაღაცა იმ მაღაზიაში რო იმალებიან რაღაც ასეთი მომენტი მეტი არ ვიცი ახლა მე არაფერი. ისე მისი სახელი მასე ძველებისგან, ქუთაისლებისგან გაგიგიათ, როგორ ახსენებდნენ ან თუ იყო შემთხვევა რომ ბიჭო არ ახსენებ, ვერ ახსენებდნენ ისინოდათ. ბიჭო ძმიშვილი იყო ხო ჩემი მისა, რა ქვიან. მამამთილი იყო მისი ძმიშვილი. არ ახსენებდა არა. ისინოდათ. ვინ ახსენებდა? ძმას არ ახსენებდა, გიგლას და ნიძას უმოჭრე ახსენებდა. აი იმ ბიცოლამ მოიყვანა ახანა სხვა ვიღაცა ჭელიძე ამგენი ჯინაზე გესმის მაზლიშვილების ჯინაზე მოიყვანა ახანა და ჩემო მამამისმა ხმა ვერ ამოიღო რო წავიდა და მაშინ ქალაკომიქიოდა და რა დაგანდაბა იგარა ხო და რო მოაწერია ხელი ესე იგი დაიმტკიცეს ქვედა სართული ვიღაცა ჭელიძე და ჩემო მამამისმა ვერ ამოიღო ხმა და იმან უთხრა შენ თუ შენ ლადო რაღაც უხდები შენო ბაგრატი მართლა საჩუგარი გაგიგეთავ. აი ასე იყო ეგ. არ ამბობდნენ, არა, ვერ ამბობდნენ, ვერა. ასეა მაგ. ამდენად ახლა მე დალი ვარ ამ ოჯახის და რო ყოფილიყავი მათემატიკოსი ვარ და ახლა დაბრმევებული ვარ და რო ყოფილიყავი იგი რა ქვიან ლიტერატორი ეგება დაინტერესებულიყავი და მომეჩიჩქნა საქმეები და იგი და იმგეს ვერ შეეკითხებოდი ვერაფერს ასე თვითონ რა თქვა რო იწყოდნენ ხო მოკრული მათ პური თორე ესე არ ვიცი ახლა და ასეა წიგნები და რაღაცა ერთი წიგნია დაკარგული კიდე როგორ ვიზდებოდი ძველად ხო აქ ახართ ხო თქვენ ხო ანუ ეს ვისი წიგნი იყო რო ამბობთ რომ დაიკარგა? ა? ვისი წიგნი? სახოკია მე მგონია. თედა სახოკია. ხო, მე ასე მახსოვს. ასე მახსოვს და როგორ ვიზდებოდი ძველად და იმაშიც არის პროექტოზე ლაბარაკი. ესე იგი, ესენი რო დააობლდნენ ეს ხუთი ბიჭი, ხო ჩამოვთვალე. კოტო იყო ყველაზე უმწროსი. მე
რა თქმა უნდა მაგალითად თადეოზი, მაგრამ ახო ასურადი ნახე თადეოზი. თადეოზი იყო ყველაზე უფროსი. დაამთავრა აქ გიმნაზია. რომელი გიმნაზია არ ვიცი მე მაგდენ. გიმნაზია დაამთავრა და წავიდა და პეტერბურგში სწავლობდა. პეტერბურგში რა თქმა უნდა ბიძა ეხმარებოდა აქიდან და თავრობა ხო ეხმარებოდა და ეხმარებოდა. გადო ფულს არ იხდიდნენ არცად არც რუსეთში. არც რუსეთში. რადგანაც იყო პროექტო კეთარიძის შვილები და ეს იყო სემინარიისი და რექტორი ყოფილი რა თქმა უნდა მიცვალებული. აუბლები რო იყო და არაფერში ფულს არ იხდიდნენ. ხო. და ათა ნიჭი ეყოფილან ყველანი. ეთადეოზი იქ სწავლობდა, მაგრამ მეოთხე როგორც ვიცი გადმოცემით მეოთხე კურსის სტუდენტი ყოფილა რომ დაიღუპა. რითი რაფერ აკაცმა არის ეს საფლავი არ დაარაფერი. ასე საფლავი არის. არა, იქობამდე რომ ჩემა დედამთილმა და დედამთილაშვილია მამამთილმა თავის მშობლების საფლავი წარეთია. და ისე იცია რომ ოპურჩხეთია დაგდალული. პატარები ყო იყო რომ მოკდა გაწო. და არ იცია. მაგალითად მე ვეხვეწებოდი, ვეუნეოდი мама, მე ვთქვა რომ ჩვენ ახლა კოხი წავდა კიკა. კოხი, ჩვენი კოხი. ესე იგი ამ გენის სამომავლობის ეს ბეღელი და ხულა და მე კოხატე გავაკეთე ვიგანა. იმისა რა კაი ეზო მაგ 100 კვადრატული მე დაკვირასობენ ჩვენი იყო, მაგრამ 1000 კვადრატული მაგ ახლა მეტი არა. და უზარმაზარი აი პროექტოს დარგული წაწყვი არის იქ. იმაში უზარმაზარი ჩემეზოს. აი მე რაც ვიცი ეს არის. ხო, ესე იგი, ეს უпроსი თადეოზი ასე მოხდა იქანაც ფშე დამთავრდა. შემდეგ იყო გიგლა კვეჩარიძე, რომელიც სწავლობდა ნორა სისკის უნივერსიტეტში. ახლა ეს არის ესე იგი იქით საუკუნის დასაწყისი, ხო? ასე არ არის, იმიტომ რომ მაგერი იქით საუკუნე ხო იყო მეოთხე, მე-19 საუკუნის ბოლოში არის, ხო დაბადებული, ხო? ხო და 20-ის დასაწყისი ესე იგი. ეს გიგლა კვეჩარიძე დაამთავრა იქა და ხარისხი როდის დაითვა მაგი არ ვიცი მე. რო ჩამოვიდა აქ, მე ახლა ამ ეს შვილები, ეს ძმები, წასწორები იყვნენ და მე უკვე ბიძას მაგივრად ეს იმარშვებოდა დანარჩენ ძმებს, პატრონობდა. და აი წერილებში არის ზუსტად ეს ყველაფერი. არა, ახანა მე თქვი რომ დავტოვო, გაცვილი გადაყრიან ამას და წევიღე და მაჭავდები რა ქვია. რა ქვია იმას, არქივშია. ხო, ესე იგი ეს გიგლა ასე. მერე ახან ასწავლიდა ქართა გიმნაზიაში და ბევრ ადგილას კიდე აღარ არ ვიცი ზუსტად. ახან არის წიგნები ეგრე ვინ მოძებნის თუ არა ქართა გიმნაზიას ესენი ფეჩატი რო აწყია იგი წიგნი იმ გიგლას ფილოსოფოსი იყო იგი ფილოსოფო. მერე მოდი შემ მამამთილი. შემ მამამთილი ბაგრატ პეჩარიძე სწავლობდა კიევში უნივერსიტეტში ეკონომიის ფაკულტეტზე და იმდენად თავშეკავებული და იმდენად არამყვირალა ხალხი იყვნენ რომ გარდაიცვალა ნეკროლოგი ვნახე რომ თურმე რომ დაამთავრა უნივერსიტეტი იქვე დაცული ქონია ხარისხი ეკონომიკის მე ეს არ ვიცოდი ასე ხალხი იყვნენ არ ყვიროდნენ ეს ჩემი მამამთილი შემდეგი არის შიო კვეჩარიძე. იგი სწავლობდა პეტერბურგის სამხედრო სამედიცინო ინსტიტუტში და 17 წელში რევოლუცია რომ მოხდა, გადმოვიდა თბილისში. ხო და თბილისში ცხოვრობდა და გააგდერა რომელი კურსი იყო, მაგრამ არ ვიცი. ბოლო მე ალადაშვილის კლინიკაში მუშაობდა ბოლოს როგორც პროფესორი. იგი უთოლოდ, ხაჩე მამამთილს ყავდა ცოლშვილი და დანარჩენს არც ეს. შიოც ჩვენ, ну, ასე ვთქვათ, ჩვენ პატრონობდით იმას ყოველნაირად და უცოლო რო იყო რომ მოხუცდა მე და საფლავიც ახლა. აგერ ჩემ დედამთილი, ჩემ მამამთილი, ეს ის არ აქვს ეს ძმა მისი შიო აგერ არის იმას აბიჭყე. ჩვენ დაუბრძალეთ. ხო. ასეთნაირად. რომელი შიო დაეცვა? შიო ახლა მე გეტყვი, ცოტა 1972. 72-ში გარდაიცვალა. 74-ში შეიმამა თილი გარდაიცვალა.
შემდეგი იყო ესე იგი შიო ხო თქვი და ე მერე მოდის კოტო მეხუთე და მაგიც ასე დაიღუპა ხო ამის შესახებ რომ მომეკვეთ რომ მაშინ სადაც თავიდან ხო მეტი არაფერი არ ვიცი რა თქითყარი ესე იგი სამხედრო პირი იყო ისიც არ ვიცი მე ზუსტად იყო თუ არა იუნკერი არ ვიცი ეგენი მალავდნენ მე ფრიგან გევიგე მაგი მე ყოველ შემთხვევაში იქ დაიღუპა დიახ დიახ და 11 ამბიასთან ხო და ეი მომენტი შეო იყო ჩამოსული მისი ძმა ხო პეტერბურგიდან თბილისში ცხოვრობდა და არ ვიცი მოუხერხებია თუ რაღაცა ეგენი ვერ წავიდნენ 21 წელი იყო თუ რაღაცა გეიგე ვერ წავიდნენ არ იყო მოძრაობა ხო იყო არეულობა მაშინ რაცა მე ბოლშევიკები მოდიოდნენ მეშევიკები მიდიოდნენ თუ რა ვიცი ჯანდაბა დაოხრობა მაგე ხო და ეგენი ვერ წავიდნენ და შიო ხო იყო ჩამოსული იქიდან პეტერბურგიდან თბილისში ხო და რაღაცნაირად მოუხერხებია და ე იმიდანაა მასურათი და კიროვის პარკში იყო დაგძალული და ჩემი მამამთილი რო შევიდოდა ჩუმა წევიდოდა ძმები და ხე ქონდა დამახტორებული თურმე იმ შიო და მივიდოდნენ და იმ ხესთან დადგებოდნენ ასე კი ვერ ამხელდნენ ისე იყვნენ გაჭერებული თურმე ეგა გაზეიო ხმას ვერ ამიიღებდი ვერა თორე ჩემი მამამთილს მიუძახებდნენ იქ ვერა ეკდა ასე იყო ბაზა დედამთილს გიმნაზია ჰქონდა დამთავრებული ისე სამომავლობით ვარით ისა ქმის გვარს ატარებდა ქვეჩარებდა მაგრამ ისე ნიჟარაძის კალი იყო თავადის კალი არც იმას არ ამხელდა ვიტო გადაიწყვა გვარი ო ასეა და ან რეალურად ისიდორეზე თუნდაც მის აი მაგი ნამდვილად მაგი კი არა ახლაც ფიქრობ და ოფურჩეთი ვერ დაუკავშირდი ვერასდროს დაურეგე ასე ვიცი რომ მე ოფურჩეთი სკოლა თქვია ისიდორე ქვეჩარიძის სახელი ასე ვიცი ამ ბოლო დროს და რამდენად მართალია ვერ გეტყვი და თქვენ რო თქვით რომ სხვაგანაც ცხოვრობდა ისიდორე და მისი მეუღლე ანუ სხვა სახლში იყვნენ და მერე აქ ცხოვრობდა როცა ხო მაგ ის სახლი არ ვიცი დაახლოებით ვიცი ის რა ქვია ის რო არის ახლა თბილისის ქუჩა აჰა ე საცხა იქანა ნატყორა ისე გვარი ვიცი იმ ბიწურათი ხაზარაძე ხაზარაძე ყოფილა გვარა ხო და განთქული ქირურგი იყო ერთი თბილისში მე მახტოს იგი ნუ გამიგონია ასე თქვა ხაზარაძე ვალოდია ხაზარაძე განთქული ქირურგი იმისი დაიყო ეს რაღაცა იყო არ ვიცი ესე ვინმე დაინტერესებულა თქვა თალაქის წარმომადგენლების ფედერალ ისტორიკოსი საიდან ვიცი საიდან მეთოდინება მე ძალიან ადრე ასე გითხარით რომ დავბრმავდი და 18 წელიდან იქ მუშაობდი სკოლაში და მე აღარ მქონია საზოგადოებასაც აქ